იწფებს ახალ ციკლს გოემიო შეფასებულ რესტორნებთან ერთად. ერთობლივ ვახშმებს და დღეს პირველად შედგა რესტორან 10-ში მათი შეფის შემოთავაზებული მენიუს წარდგენა გასტრონომიული სტუმრების წინაშე და დიდად მოხარული ვარ რომ ყველა სტუმარი მოხიბლეთ ამ შეხვედრით და მინდა რომ წარმატებები უსურვო რესტორან 10-ს. მოხარონები ვართ რომ დღეს ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი ღონისძიება ATI Rooftop Restaurant-ის ახალი მენიუს, შემოდგომა ზამთრის მენიუს პრეზენტაცია გოემიო ჯორჯიასთან ერთად შედგა. დღევანდელი საღამოს შემდეგ ჩვენ ჩვენს სტუმრებს პირდებით რომ ATI-ში სტუმრობისას და ქართული თანამედროვე კერძების დაგემოვნებისას მიიღებენ 10-ჯერ უკეთეს გამოცდილებას. ხარია რომ ასეთი ბრენდი როგორც არის გოემიო საქართველოსია რაც ხელს უწყობს ქართული გასტრონომიული კულტურის განვითარებას ქართული საზმზარეულოს პოპულარიზაციას მთელ მსოფლიოში და ჩვენი ახალგაზრდა შეფები ცდილობენ რომ ჩვენი ისტორიული გემოების საფუძველზე შექმნან თანამედროვე დიზაინის კერძები ისე რომ ჩვენი ავთენტური გემო არ დაიკარგოს და ეს არის ძალიან მისასალმებელი. ფიქრობ რომ ახალი მენიუ არის ძალიან საინტერესო. ვიზუალურად არის ძალიან გემოვნებიანი და ხვეწილი. ფაქტობრივად კარგად პასუხობს თანამედროვე ტენდენციებს.